შეკითხვა მაქვს იმ კოცებთან ევროპაში რომ ხარ წლები, რას გარბოდით ამ ქვეყნიდან ხომ აძლიეთ კოცებს ხმები, ამტკიცებთ რომ ეროვნული ღირსეული მთავრობა, ჩამოდით და აქ იცხოვრეთ რა არ გეყვათ რა ხამობა. ხშირად მხვდება კომენტარი, რა გონიათ ეს ევროპა, თვიდან თვემდე რა შოულობს, საქვებადაც არ გეყოფა. ევროპაში უნდი ვართო მოახლე და მუშა ხელად, აქ ჩამოდი დაგნიშნავენ მინისტრად ან თუნდაც მერად. ბევრი სიკვდილს გამოსტაცეს აქ რომ იმედს არ აძლევდნენ, აქაური მედიცინით თვეებიც რომ ვერ გაძლებდნენ. გამოკეტდნენ და დაიწყეს ამ ევროპის ისევ ლანძღვა, ზოგმა ისიც კი იქ გადრა რომ დაიწყო მათი ძარცვა. ესეთი რომ გამოვა და ჩვენ დაგვიწყებს მერე მოძღვრას, მის გადამჩენ დღეს მოპარავს, ხვალე ცოდვას ეტყვის მოძღვარს. ესეთი რომ გამოვა და ჩვენ დაგვიწყებს მერე მოძღვრას, მის გადამჩენს დღეს მოპარავს, ხვალე ცოდვას ეტყვის მოძღვარს.